ახალი სამედიცინო ცენტრი საგარეჯოში კახეთში მორიგი კლინიკა მთავრობის ჰოსპიტალური სექტორის გავითარების გენერალური გეგმის ფარგლებში ამოქმედა. საავადმყოფო 25 წელიანია და უხლესი თანამედროვე ტიპის აპარატურით არის აღჭურვილი. კლინიკაში 100 ადამიანია დასაქმებული. ცენტრის ასაშენებლად კომპანია GPI-მ 2 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა დღეს. საავადმყოფო საქართველოს პრეზიდენტმა დაათვალიერა. საგარეჯოდან მიხეილ სააკაშვილი გურჯაანის რაიონის სოფელ ბეჯიში ჩავიდა და რეაბილიტირებული ჰიდროელექტროსადგური ალაზანი 1 მოინახულა. პრეზიდენტი გაესაუბრა ადგილობრივებს ეს რომლებიც ქვეყნის პირველ პირს ოვაციებით შეხვდნენ. მიიღეთ საგარეჯოებისაგან უდიდესი მადლიერების გზნობა ამ არაჩვეულებრივი სახალხო საქმისთვის. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. კაი გამოვიდა. არაჩვეულებრივი გამოვიდა, ისე რომ აღარ გვეშინია ამოთ გახტომის. გონია რომ აქ თუ მოხდებით აღარ მოხდებით. ჩიათ გვეწვიეთ და შემოგთავაზეთ ესეთი საჩუქრები და ჩვენს მადლობლებს ვუშნოთ. წარმატებას ვუსურვებთ. საგარეჯოს მოსახლეობა პრეზიდენტს მადლობას ახალი სამედიცინო ცენტრის აშენებისთვის უხდის. ადგილობრივები მიხეილ სააკაშვილს საავადმყოფოს ეზოში დახვდნენ. მრავალპროფილიანი სამედიცინო ცენტრი რაიონში რამდენიმე დღის წინ ამოქმედდა. იქ უკვე 6 ბავშვი დაიბადა. პრეზიდენტმა დღეს ყველა მათგანი მოინახულა და საჩუქრები გადასცა. გრაციამ საოცნება. გუშინა ეს ხო? მომილოც. ეს კეთილი იყოს, ფეკეთით ახალ სამსაავადმყოფოს მიდორ მართლა ახალი კლინიკა და ახალი მოქალაქეც მოგვევლინა. ой так это центр ესე იგი რაც ეს კლინიკა გაიხსნა ბუმი დაიწყო აქ შობადობის რატო ვერ გავი ყველა ამას ელოდებოდათ ხო მაგრამ რაღაცეა ეს ხდება ე გამარჯობა საგარეჯოს საავადმყოფო 25 საწოლიანია და უახლესი თანამედროვე ტიპის აპარატურით არის აღჭურვილი კლინიკაში 100 ადამიანია დასაქმებული საავადმყოფოს აქვს გადაუდებელი დახმარების დიაგნოსტიკის გინეკოლოგიის ქირურგიის პედიატრიისა და ნევროლოგიის განყოფილებები კლინიკის ასაშენებლად კომპანია GPI-მ 2 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა ეს საავადმყოფოები ჩემთვის არის უთხოვარი ნიშანი იმისა რომ საქართველოს უკლებლივ ყველა არაოკუპირებულ ადგილზე მიმდინარეობს ძალიან სერიოზული აღშენება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გარშემო კრიზისია, მიუხედავად იმისა, რაც ხდება ახლა მოგვიგინოთ სამეზობლოში, რუსეთში, ევროპაში ეკონომიკურად ჩვენ შეიძლება იდეალურობაში არ ვიყოთ, მაგრამ საქართველოში მართლაც მიდის ყველგან რაღაცა კეთდება. ზოგან კეთდება ძველი რაღაცის შეცვლა და გაუმჯობესება, ზოგან მთლიანად ახალი იქნება. მაგრამ ეს არის ერთი უცხოეთი კეთების პროცესი და ჩვენ მნიშვნელოვანია რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შევაჩეროთ. საქართველოსთვის კურსი არის მხოლოდ ერთი. ეს არის კამია ყველაფრის გაგრძელება, ჩვენ ხალხის მდგომარეობის ყველგან უკლებელი ყველა ადგილი საქართველოში გაუმჯობესებას შემდგომი ზრუნვა, მეტი განვითარება, მეტი თავისუფლება, მეტი დემოკრატია, მეტი განათლება, მეტი უკეთეს ჯანდაცვა, ერთითოდ ყველაფერი ის რაც არის, რასაც ჩვენ ხალხი ჩვენ გარითხოს სამართლიად, ამიტომ ჩვენ ამას დავპირდით და რასაც ალტერნატივა არ აქვს. ეს არის ჩვენი რაც გზავნი და ამიტომ ჩვენ გავაგზავნებთ ამ ყველაფერს კეთებას და ხშირად ამომენ რა პრეზიდენტის თქვა მე რატო ხსნიამ სამწყობი ჯერ ერთი ესა ჩემს შესაძლებლობა ჩავიდე და ყველგან ნახავ შეხვდე ხალხს და მეორე ეს არის ის რომ ეს ხო ჩვენი პროგრამა ეს არის საპრეზიდენტო პროგრამა, მე და ყველა შევახსენო 100 საავადმყოფოსი. და მე როგორც ამ პროგრამის ინიციატორი, პასუხს ვაგებ თითოეული მათგანის დროულად გახსნაზე და შემდეგ იმაზე, რომ ხალხს მათზე ხელი მიუწვდებოდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ბევრად უფრო დიდი გამოწვევა, ვიდრე უბრალოდ თუნდაც ასეთ ლამაშინობებს